მარია მკრტიჩიანი, 22 წლის. ამჟამად ვსწავლობ, თან მუშაობ, თან ბავშვული. და რავი, მე ციცარებს არ ვაკეთებ. სკოლის პერიოდში რავი, ძალიან კარგად ვსწავლობდი ყოველთვის და ყოველთვის მინდოდა, რომ ეგრევე ჩამებარებინა, ანუ დაჟე დაგეგმილი მქონდა, რომ არქიტექტურაზე ჩამებარებინა. უბრალოდ მაგ პერიოდში გამომიჩნდა შეყვარებული და ძალიან ისე ვიყავით რა, ანუ მოკლედ ისე მოხდა, რომ გავთხოვდი რა. მე-12 კლასიდან რაღაც მოკლედ რო ვთქვა რა, მე-12 კლასიდან გავთხოვდი და მე ვეღარ მოახერხე ჩაბარება. ვეღარ მოახერხე, წავედი ბათუმში საცხოვრებლად. 3 წელი არა, ანუ მოკლედ ისე მოხდა, რომ 3 წელს მე ჩავაბარე რა, იმიტომ რომ ანუ ესე განვითარდა მოვლენები რა. იქ ცხოვრობდი, მე ბავშვი გავეჩინე. ну, ბავშვთან ერთად რა თქმა უნდა ვერ ჩავაბარებდი, იმიტომ რომ ბათუმში როცა ცხოვრობდი, იქ არავინ არ მეხმარებოდა ბავშვის გაზრდაში. ანუ მე მონაწილეობდი მარტო, ეგრე გამოდის რა. ну, მე რაღაც პერიოდის მე მივხვდი, რომ იქ ჩემი ადგილი არისო აშკარად, იმიტომ რომ არანაირად არ ვითარდებოდი საერთოდ და მე კიდე არ ვარ ისეთი ტიპი, რომ ყოველთვის მჭირდება რაღაც განვითარება ცხოვრებაში რა. და გადაწყვიტე, რომ წამოსულიყავი იქიდან რა, იმ ოჯახიდან, დაუბრუნდე ჩემს ოჯახს. მეორე კურსზე ვარ ახლა, ანუ 2 წელი გავიდა იმის მერე. რავი, ანუ სწავლის და ბავშვის ერთად ეს ყველაფერი ძალიან რთულია ზოგადად რა, მართლა ძალიან რთულია, როცა არ გეხმარებიან რა. თან თავიდან ჩემი ბავშვი არ დადიოდა ბაღში. მერე მივიყვანე, სადღაც 2 წლის მერე. ანუ ვისაც ანუ ძალიან ბევრი ვიცი ისეთი სტუდენტი ვთქვათ, ვისაც ყავს ბავშვი და ვისაც ყავს ძალიან კარგად იცის როგორია ეს რა, ბავშვი და სწავლა ერთად, და ისიც იცის როგორია, როცა არავინ არ გეხმარება რა. მე ხა ჩემ მშობლები ძალიან მაგად მეხმარებოდნენ, უბრალოდ დედა ჩემის მუშაობს, მამა ჩემის მუშაობს, ან ჩემიდაც მუშაობდა იმ პერიოდში და მაინც ძალიან რთული იყო რა, რომ ანუ ყველა მუშაობს და ეს ბავშვი კიდე და ჩემი სწავლა და რაღაცა, ანუ ეს ერთად ყველაფერი ძალიან ძალიან რთული იყო და ანუ გადავწყვიტეთ, რომ ბაღში მეგვიყვანა, უბრალოდ იმ პერიოდში ძალიან პატარა იყო, წელიწადი და რაღაც 8 თვის თუ რაღაც ეგეთი რა, არ მახსოვს კარგად და ანუ საჯარო ბაღში ვერ მივიყვანდი, იმიტომ რომ ძალიან პატარა იყო. თან დიდად არ წვენდობოდი რა ამ საჯარო ბაღებს რაღაცა, მივიყვანე კერძო ბაღში. ბავშვს ესე იგი 2 წლამდე ვერ სადევტოვებდი, იმიტომ რომ ანუ რავი, არ არსებობს ესეთი რაღაცები ჩვენს ქვეყანაში, რომ აი ვიღაცა თქვათ დაგეხმაროს, ან ფაქტობრივად ან მშობლების იმედზე უნდა იყო, ან ძალიან ისეთი ახლობელი უნდა ყავდეს ვიღაცა, ვინც ხელს შემიწყოთ ამ ყველაფერში რა. და მithumetes ეხლა ანუ ახალგაზრდა რო ხარ, მაინც გინდა ეს ყველაფერი რა, გინდა რომ შეიძლება განავითარო უფრო მეტად, ანუ რატომ უნდა ისეთ სახში შეიძლება ბავშვთან ერთად მაგას ვერ ხვდებია. თან მithumetes შესაძაც თქვა ბავშვის მამის მხრიდან, როცა არ გეხმარებიან საერთოდ, როცა არაფერს არ აკეთებენ რა, ეგეც ძალიან ძალიან რთულია. და ანუ ყველაფერი მთელი პასუხისგებლობა შენ გაკისრია რა, ამიტომ გადავწყვიტე, რომ ანუ როდესაც დადგა უკვე იმის რო შემოძა წნარო ყოფილიყავი, მივიყვანე კერძო ბაღში. და რავი, დღემდე იქ დადის, ანუ დღემდე კერძო ბაღშია. ნუ, საღამომდე რა, 7 საათამდე. მე ისევ ჩემი მეხმარებიან, ჩემი და დედა ჩემი. შეძლების დაგვარად ორივე ძალიან მაგად მეხმარება და რავი, მე ანუ ვახერხებ როგორღაც სწავლასაც, მუშაობასაც, იმიტომ რომ უკვე მუშაობის დავიწყე. დაახლოებით 4 თვე არის მუშაობ და რავი, სახში მოდივარ გვიან, მაშინ გვიანო დიორ, მაგრამ მაინც ვახერხებ როგორღაც, რომ ანუ ჩემ ბავშვს და მაინც დავუთმო ეს დრო რა, რაღაც 1 საათი იქნებოდა. ეს ამ სასამართლო იყო ალიმენტის მოთხოვნაზე. ანუ იმ პერიოდში მუშევარი იყო და ანუ მაინც არაფერს ვუშავ თუ არ ვუშავ,
რაღაც განსაზღვრული თანხა არის, ანუ 150 ვარია გადასახადი. და დაეკისა მაინც ეს ალიმენტი რა. Ну, რა თქმა უნდა, არის ხიდა ამ ალიმენტებს. მე ანუ არ მახსოვს, სადაც მუშაობდა. და ერთ პერიოდი, ანუ ისე გამომიდა, რომ თავისით ჩაიწა რა ეს ალიმენტი, იმიტომ რომ ანუ გამოიქვით რა. მაგრამ ეს ერთადერთი ხელი იყო. ანუ უკვე რამდენი ხანი გავიდა უკვე იმის მერე. დაახლოებით 3 წელი გავიდა რა უკვე და საერთოდ არ ჩაუწყა ალიმენტი რა. და როცა მივედი, ანუ შესაბამის ორგანიზაციებში, სადაც დამხმარებოდნენ, რომ ანუ ეს ალიმენტი გადაიხადა და რაღაცა, ყველა მეუბნებოდა, რომ ნუ დაელოდეთ, ნუ ვერაფერს ვერ ვიზამთ, იმიტომ რომ უმუშევარი, არ ვიცი რომ მუშაობდა. Ну, голос такой, ну, арфри агар мкния, ра, именно, марта ძალიან დაიღალე იქით სიარული, თან ის თანხა, თქოთ, მე არაფერს არ მიწვეტავდა, რა, იმარშავებს არ მიწვეტავდა. უბრალოდ მაინც რაღაც ფორმალობა, რა, ირაკლა უნდა გადაიხადოს, ვერ ხდება ის დაკისრებული აქ და თან შენი შვილისთვის როგორ არ უნდა გააკეთო რაღაც. ანუ ის გადაგმა, ну, რთული იყო, მართლა ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ანუ ზოგადად ტიპი ვარ ესეთი, რა, თუ თქვა რაღაცას გადაუწყვეთ, ძალიან დიდი ხანი მოვიფიქრო ამ გადაწყვეტილებაზე, როგორ გადავდგა ეს ნაბიჯი და ასე შემდეგ. უბრალოდ ახლა რახან ის ნაბიჯი გადავდგი, რომ გავთხოვდი და წავედი, ანუ ჩემი ოჯახიდან წავედი, სულ სხვა ოჯახში ცხოვრობდით რა. მითხრეთ ეს, რომ ჩვენი ოჯახები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, რა, თუნდაც ტრადიციები, თუნდაც კულტურით, ახლა რავი, აჭარაში ალბათ იცით როგორ ხდება ხოლმე რა ყველაფერი. იქ ანუ აქაც ჩვენთანაც მნიშვნელოვანია საზოგადოების აზრი, მაგრამ იქ უფრო მეტად არის ეს ყველაფერი რა, ანუ უფრო იმას აქცენტ ყურადღება თქვა ვიღაცა რას იყვის, ან რაღაც ეგეთი რა. და რავი, იქ თქვა აი დილით რო დგებოდი, რაღაც ეს მეზობლები ჩამოდიოდნენ და ეს ყავები და მთელი ამბები რაღაცები და მე არ ვარ შეშეული ამ ყველაფერს რა. ჩემთვის ეს არის რაღაც აი უაზრობად მიმაჩნია რა, იმიტომ რომ ანუ ჩემი დრო მე როგორც მინდა ისე უნდა განსაზღვრო ხო, თქვა ის რო შემიძლია სხვა რაღაცებში დავხარჯო, თქო, კითხვაში ან ჩემი თავის განვითარებაში და არა მეზობლებთან ჭრაობაში, იმიტომ რომ აი, რა ვიცი, ჩემთვის მართლა წარმოუდგენელი ეს ყველაფერი რა. მაგრამ იქ არ ხდება ეგრე რა, იქ აი ძალიან ჩაურობრივი ამბავია, რომ აი შეიძლება ეს დასხნენ ყველა ერთად, მთელი სამეზობლო გაჭრონ, არა რა, ну, პირველად რომ მოხდი ეს ვითარებაში, რა ვიცი, შოქში ვიყავი უბრალოდ რა, აი არ ვიცი როგორ დამეხწია ამ სიტუაციისთვის თავია. Ну, мере дроро гадиота, су упро да упро хтебоди, ро ай მე არ აქ ვერ გავჩერდები შანსი არა. მithmetes იქაც და ვიწყე მუშაობა რა, აი თუნცით ყველა ფიტნესში მუშაობდი. ანუ იქაც ადმინისტრატორი ვიყავი რა და ძალიან ისე კონდოთ, ანუ გვიან მოდიოდი სახში, ну, რა ვქნა ხო სამსახურიდან გამომდინარე მიწავდა ესე და ну, мере დაიწყეს, რო აი ხალხი და სიტყვის აი ეს ჩვენი ძალი გვიან მოდი სახში და ეს თელი ამბები რა, რაღაც იდიოტოპები რა. და ანუ როცა მივხვდი რომ ისე წამოსულიყავი, რა თქმა უნდა ვფიქრობდი იმაზეც, ანუ აღონ იმაზე კი არ ვფიქრობდი, ანუ საზოგადოება რა სიტყვის რა, აი მართლა ძალიან აკერებს მაინტერესებდა რა, იმიტომ რომ ანუ ჩემმა მშობლებმაც მითხრეს, რომ აი კი ბაზარი არა, წახვედი ჩვენგან, აი დაუშვი ესეთ შეცდომა, მაგრამ ნებისმიერ დროს როცა მოგინდება დაბრუნება, აი ნებისმიერ დროს იცოდე, რომ ყოველთვის ღია ჩვენი სახლის კარი შენთვის და ნებისმიერ დროს მიგიღებ და ვაფშე არ მინტერესებს ვიღაც არ ასიტყვეს რა. იმიტომ რომ მე ჩემი შვილი არ გამიზრდია ვიღაციისთვის, ანუ ჩემი შვილი უნდა იყოს ბედნიერი რა. და როგორც ანუ როგორც მოითხოვს თავისი ეს შინაგანი სწორი, მე მინდა ესე ცხოვრება ისე უნდა იყოს რა. ძალიან ხშირად მიფიქრია რა თქმა უნდა იმაზე, რომ აი უკვე დამოუკიდებელი გავხდი და თქვა ცალკე გადავიდე საცხოვრებლად, ну ბავშვთან ერთად რა თქმა უნდა. ძალიან ხშირად მქონია ესეთი ფიქრები, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ანუ ეს ჩემი მშობლები რომ ეხმარებიან, ანუ გვიან მოვდივარ თქვა სამსახურიდან და ანუ ის გვიან რომ მოვდივარ სამსახურიდან, ესენი იტოვებენ თქო ბავშვს რა, და აი მარტო რომ მეცხოვრა თქო ეგრე ვეღარ მიქნებოდი რა, ანუ მაშინ ის ბავშვს არ მიწამიყვანა ხო, ეგრე გამოდის. და თან კიდევ ის არის, რომ ანუ დღევანდელი ჩემი ფინანსებით ჯერჯერობით ვერ შეგრძნობ მე მარტო ცხოვრებას, იმიტომ რომ
ან რაც საფრთხის არის საჭირო, იმ ყოველთვის ჩემი მშობლები უზრუნველყოფენ და და მე კიდე ხათ ჩემი თავისთვის და ბავშვისთვის ვარ რა, ანუ მაგისტრის მუშაობ რა, ეგრე გამოდის, მაგრამ რა თქმა უნდა, ანუ მაქვს რაღაც მომავალი პერსპექტივები, ანუ ფიქრობა უფრო მეტად განვითარო ჩემი თავი, უფრო მაღალ დონეზე ავიდე და რა თქმა უნდა, ვერ ვიცხოვრებ ცალკე რა, ანუ შევიქმნი ისეთ პირობებს, რომ დამოუკიდებლად შევძლო ცხოვრება. და ეს სულაც არ არის დამოკიდებული იმაზე, რომ თქვა მეორე გავთხოვდი ან რაღაც ეგეთი რა, ანუ მაგაზე საერთოდ ვფიქრობ ჯერჯერობით, იმიტომ რომ აი უკვე ძალიან აბსურდულად მეჩვენება ეს ყველაფერი რა. მართლა, ბრავი, ჯერჯერობით ვფიქრობ რა, ანუ ადამიანმა რა, აი ჯერ შენი თავი უნდა განავითარო, რაღაცა უნდა შექმნა ისეთი შენთვის რა, რომ აი არ იყო ვიღაცაზე დამოკიდებული და ყოველთვის ჰქონდეს შენი გზა რა, ანუ შენი გზით რო წახვიდე რა. და ანუ ყველა ქალისთვის თუნდაც რა, აი არა აქვს შეიძლება რა დაგემართება ცხოვრებაში რა, აი ყველა შეიძლება დაემართოს ეგეთი რაღაცები, რაც მე დამართნია და ძალიან ბევრს ვიცნობ კიდეც ეგეთ რა, ვისაც ჩემნაირად დაემართა, ნუ ზუსტად ჩემნაირად არა, მაგრამ დაახლოებით რა. მაგრამ აი რა, იმათაც ვეუბნები ხოლმე ყოველთვის, რომ აი მაინც ანუ არ დანებდეთ რა, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება რაღაცა გააკეთო რა, ანუ რაღაც პერიოდის შემდეგ ვთქვათ. არა, ხო შეგობა როდის, იმიტომ რომ ჩემთვისაც სამი წელი დამჭირდა იმისათვის, რომ მიხვდარიყავი, რომ არ ვარ მე ვთქვათ რაღაცი რა, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა შემიძლია და ძალიან ბევრი შესაძლებლობები მაქვს რა. მიუხედავად იმისა, რომ ჩემს შოლებს მიხმარებოდნენ, რომ არ დამხმარებოდნენ ჩემს შოლებს, მე ვფიქრობ, რომ აი თვითონ ტიპი ვარ ისეთი რა, რომ აი მაინც გავაკეთებდი რაღაცას, ანუ რაღაც გამოსავალს მაინც ნახავდი რა, რომ რაღაცა შემეკუნა ჩემთვის და არ გავჩერებულიყავი ის ადგილი, სადაც არ იყო ჩემს მიმდებარე.